რადგან დაიწყო აჭარის მთავრობის იმპიჩმენტის პროცედურები, კონკრეტული არგუმენტებით დასახელდება განცხადება ცოტა ხნის წინ ბათუმის მაჟორიტარმა დეპუტატმა მურმან დუმბაძემ გააკეთა. Мы центральный хелисфлевас წარმოადგენ, არა მაქვს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, არც სამონიტორინგო უფლება, რომ მე ხაბაძის საქმიანობას შევაფასო. Ფრაქციამ უბრალოდ მიიღო გადაწყვეტილება იმპიჩმენტის პროცედურის დაწყების შესახებ. Არავითარი მიზეზი სამწუხაროდ მე არ მოვიკითხე.